Մոգեսանովի թետեշի է գադացեմը կույրիս ակցենտի, մեն թամային ես արի ձևոր տղանդը գադացեմաշի, որ ետես ոզդավոր ձեզ շիվաճամեմ, ծոպլիս մի որնովիս կուտխի տրամդ գոմարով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 
უნდა შევაჯამოთ და პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი რამდენად მოსავლიანი წელი იყო წელს სამცხე-ჯავახეთში და დანშეკითხვებზე შემდეგ მოგახსენებთ. Ну, პირველი აღნიშნოთ, რომ კლიმატური პირობებიდან გამომდინარე ცოტა მძიმე წელი იყო. გვალვები ივლისი, აგვისტო, სექტემბერი. ივლისში და მაისში თუ არ ვცდები, მაისი ივლისი სეტყვა ახალქალაქში სერიოზული ფართობები დაზიანდა. აქედან გამომდინარე ცოტა მოსავლიანობაზე ამან იმოქმედა. დიახ. განაჩენი ერთი მეხილეობაში შეიძლება ვთქვათ, რომ წელს ასე ვთქვათ, არნახული მოსავალია ვაშლის, გურკოვნების, ფესლოვნების. კარტოფილში ცოტა მოვიკოჭლებთ აი ამ პირობებიდან გამომდინარე, ბუნებრივი პირობებიდან გამომდინარე. მარცვლოვნებისთვისაც ნორმალური წელი იყო, ასე ვთქვათ, ახალქალაქის დასეთყვილ ტერიტორიას თუ არ ჩავთვლით. გასაზრდელთან შედარებით, აი რამდენად იცვლება სიტუაცია, რამდენად ასე ვთქვათ, დომინანტური კულტურები, რომელსაც თესავდნენ ვთქვათ გასაზრდელებში, რამდენად ჩაანაცვლა ახალმა კულტურებმა, ან ახალმა. როგორ არის ისიც უკვე ჩვენებმა ფერმერებმა უკვე ისწავლეს ასე ვთქვათ, მცენარ კულტურათა ჩანაცვლება, კარტოფილის ნათესებში უკვე ხორბას თესავენ, ან ქერს, მარცვლოვნებს თესავენ და ესე უნაცვლოვენ, ან პარკოსნებს თესავენ. ამიტომ რამე სტანდარტულად არ მინდის ეს ციფრი, რა შეიძლება ერთ წელიწად სიტყვაზე კარტოფილის ნათესები ჭარბობდეს, მეორე წელიწადს უკვე მარცვლოვნების ნათესები ჭარბობს და დაახლოებით ერთი 400-500 ჰექტარში არის რეგიონის მასშტაბით სხვაობა ხოლმე რა. ფართობები რამდენად გაიზარდა, დიახ. ფართობები არიზდება თითქმის რამოდენიმე წელიწადზე, უკვე სამი წელია, სადღაც 200 ჰექტარში იცვლება ფართობების, დამუშავებული ფართობების რაოდენობა. აი გასაოცრებში მდგომობა საუბარი იყო იმაზე, რომ საჭიროა კოოპერატივები შექმნან ფერმერებმა, რომ ასე თქვა გაუმჯობესონ მათი მუშაობა. რამდენად არის ცვლილებები ამ ხრივ და რამდენად არის მოწოდებული მოსახლეობა, რომ შექმნან კოოპერატივები და ასე თქვა უფრო გაზარდონ მათი პროდუქცია. იდეაში კოოპერირება არის ყველაზე კარგი ვარიანტი აი მცირე ფერმერების გაერთიანებისათვის და მათი მეურნეობის გაძლიერებისათვის. სახელმწიფო ცდილობს რაღაც პროექტები გააკეთოს, წახალისოს ეს პროგრამა. ახლაც დაგიანონსებთ, მიდის ესეთი პროექტია გაკეთებული, მექანიზაციის მხარდაჭერა. თუ შეიქმნება სოფელში კოოპერატივი გარკვეული პირობებიდან სტუდააკმაყოფილებს, 50%-ის თანადაფინანსებით შეუძლიათ ტრაქტორი და იმპლემენტები შეიძინონ. და ძირითადად კოოპერირებით უნდა მოხდეს აი წვრილი ფერმერების გაერთიანება და რაღაც მეურნეობები, რომ ცოტა სერიოზულ წინ წასვლაზე თუ ფიქრი უნდა ეს კოოპერირება უნდა გააკეთო. ეხ თქვენი სააგენტოს მუშაობას ერთგვარად რო შევაჯამოთ, აი ძირითადად როგორ შეგვიძლია თქვა დავალოგოთ მონაცემები, სად გვიჭირს, სად გვილხენს? ჩვენი ძირითადი არის ინფორმაცია, საინფორმაციო, საკონსულტაციო სამსახურია ფაქტიურად, ხო? კონსულტაციების გაცემა ყველა სოფელში ვცდილობთ რომ მივიდეთ, ნახოთ, მაგრამ ყველა ფერმერს და ყველა გლეხს ასე ვთქვათ ვერ მოვიცავთ, ხო? 6 კაცივად, 5 კაცივად რაიონში. მაგრამ ვცდილობთ, ყოველ გრაფიკი გვაქვს შედგენილი, მივდივართ ახალ ინფორმაციას თუ პროექტებია რაღაცა ვაცნობთ, წმუნებულებთან გვაქვს ურთიერთობა, დეპუტატებთან მუნიციპალიტეტში მათ მაგაცნონ. ასევე არის საიტები სპეციალური შექმნილი და ბევრი უკვე სარგებლობს ფერმერი ამ საიტებით, იქ სიახლეებია, თვითონ რდას გვერდია, სადაც ყველა პროექტია დაფიქსირებული და შეუძლიათ გაეცნონ და მერე ჩვენ მოგმართოთ დამატებით კითხვაზე.
ასევე სიახლე გვაქვს მობილური ლაბორატორიის მანქანა. Შეიძლება ჩვენ ასაგენტონ ჩვენ რეგიონსაც გადმოცეს ერთი წალი და გადის სოფელში ეს მანქანა და ადგილზე უკვე თვითონ მუშაობის სამუშაო პროცესში შეიძლება რაღაც გარკვეული ლაბორატორიული კვლევების ჩატარება და კონსულტაციების გაცემა. საინტერესო გასაღების ბაზარი რამდენად აქვთ წელს ფერმერებს გასაღებში იყო კარგი პერიოდები და ცუდი პერიოდები როცა თქვა ხანდახან იყო იმდენი მოსავალი რომ ვერ გადიოდა ბაზარზე უცხოურ ბაზარზე ძირითადად და იყო პერიოდები როცა პირიქით ხდებოდა წეს როგორი მდგომარეობა არის და რამდენად არის ფასები ისეთი რომ გლეხს ასე თქვა აძლევს საშუალებას რომ მიიღოს სარგებელიც რაც გამოჯობესებაში და განვითარებაში დაეხმარება მომდევნო წელს. Ну, тогнац холмишне картофелис мосавали შედარებით მცილია შაშანწერთან შედარებით. А, მაგრამ შეიქმნა მოთხოვნა და ამიტომ დღეისათვის ლარი და 20-დან ლარი და 60-მდე მერყავს უკვე საბიტუმო ფასი. შაშან 40-დან 60-მდე იყო 80 ლიტრი მაქსიმუმ. აი მეხილეობაში ცოტა პრობლემებია ვაშლთან დაკავშირებით. Ეს დიდი მოსავალია. ფერმერებს არ აქვთ შესაბამისი სასაწყობო მეურნეობა რომ შეინახონ და ასაწყობონ ეს გასაღება უნდათ და გასაღებაზეც პრობლემები ექნებათ. მაგრამ იყო სახელმწიფო პროგრამა იყო ტექნიკური ვაშლის პროგრამა, ჩაბარების პროგრამა, სადაც 22 თეთრად შეეძლო ფერმერს ჩაებარებინა ტექნიკური ვაშლი. მაგაში ეხმარება სახელმწიფო გარკვეულწილად. დანარჩენი სხვა პროდუქტებში ისეთი რამე პრობლემა, გასაღების პრობლემა ჩვენთან დაჯერებით რამე სერიოზული რაღაცა არ ყოფილა, რომ დაფიქსირებული იყოს, რომ რამე პროდუქციას გასაღება ჭირდეს, ან ფასი იყოს ძალიან დაბალი. მარცვლეულში 90-დან ლარზე ავიდა, ლარი და 20-მდეა უკვე. ასე რომ გასაღებაზე მე მგონი დიდი პრობლემები არ არის წელს. ასე რომ საინტერესო ბატონო მოკა ევროკავშირთან პარტნიორობა ზოგადად ქვეყანას ძალიან ბევრ სიკეთებს მოაქვს ქვეყნისთვის და ერთ-ერთი არის ის რომ შეგვიძლია უკვე რომ ადგილობრივი პროდუქცია, მაღალი ხარისხის პროდუქცია გავიტანოთ უცხოურ ბაზარზე ევროკავშირის ქვეყნის გულისხმობ რა თქმა უნდა. აი კარგი მაგალითები ქონდა ჩვენს რეგიონში რომ გადის ღვინო, ლოკოკინო, ასევე თაფლი. რამდენად არის ასე თქვა მოწოდები, რამდენად მოწოდებულები არიან ფერმერები იმისთვის რომ შექმნან ისეთი პროდუქცია მაღალი ხარისხის რომელიც დააკმაყოფილებს იმ სტანდარტებს რაც ევროკავშირში არის დღეს დადგენილი და რამდენად არის იმის პრეცედენტები რომ ემატება და ემატება თქვა პროდუქცია. ინტერესი არის ფერმერებთან, მაგრამ პირველი პრობლემა ნუ ხარისხი რა თქმა უნდა ეს ეკოლოგიური და თვითონ ეს ყველა პროცედურები უნდა გაიაროს ამ პროდუქციამ რომ ევროპის ბაზარზე გავიდეს და მეორე რაოდენობა 1 ტონა და 5 ტონა კარტოფილი არავის არ უნდა ევროპაში თუ რაღაც განსაკუთრებული არ იქნება ხო? აი რაოდენობაზე ვეღარ გადიან უკვე ჩვენი ფერმერები. ზოგიერთები არიან დაუშვათ ხარისხობრივად იმ რაღაც მაჩვენებლებით აკმოყოფილებენ მოთხოვნებს, მაგრამ ისეთი მცირე რაოდენობა აქვს რომ იმითი იქ ევროპაში ვერ აი ან სავაჭრო ქსელს ან რომელიმე ობიექტს ან რაღაცა სტრუქტურას ვერ დააინტერესებს ისე მცირე. აი ღვინოზე რომ მოდით, ღვინო ექსკლუზიური პროდუქცია ხო ფაქტიურად, რაც ჩვენთან გადის და უშოთ ლოკოკინაც ასევე ასეთ თემებში გადის და ნარცვლოვნები, პარკოსნები და ასე შემდეგ. აი ისევ და ისევ თუ არ შეიქმნება კოოპერატივი ბრენდირება თუ არ ექნება ამ პროდუქციას რაღაც ერთ სახეს არ მიიცემს, იქამდე ევროპიდან შორსა ვართ. აი თუ შეგვიძლია პირობითად რო ავიღოთ რომელი პროდუქცია აქვს ასე თქვა უფრო მეტი პოტენციალი სამცხე-ჯავახეთიდან რა თქმა უნდა რომ გასაღების ბაზარი პოვოს ევროპაში. ნიორზე იყო გარკვეული მოთხოვნები, კალმახზე იყო მოთხოვნა. ევროპაში ნებისმიერ პროდუქცია შეიძლება გავიტანოთ, მთავარია დააკავოს და ჩვენ პროდუქციას აქვს ერთი კარგი თვისება, გემოვნური თვისება, რითაც შეგვიძლია ბაზარში გასვლა და ჩვენი ადგილის დაჭერა და გარკვეული ექსკლუზიურობა, გარკვეული რაღაცა.
ძალიან რა ისეთი თემა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია. ჩვენთან არის ისეთი ადგილები, სადაც აი ამის გაკეთება, ბიოპროდუქტი, ბიოპროდუქცია რომ მივიღოთ, მაგრამ პროცედურულად ეს ბიოპროდუქციის სტატუსი რომ მოენიჭოს, შეიძლება რამოდენიმე წელი გაიწელოს ეს პროცედურა. აი ამისთვის არ არის არც ფინანსურად, არც სხვა მხრივ მზად ჯერჯერობით ჩვენი ფერმერები, თუ რა აი ამ კუთხით ამ სეგმენტში გვექნება კარგი პერსპექტივები. ახ სუს ვასაუბრობთ წარმოების გაზრდაზე და პროდუქციის ასეთ მოსავლიანობის გაზრდაზე, მაგრამ ასევე ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე, რომ ადგილობრივ ასე ვთქვათ ენდემურ ჯიშებს არ აქვთ ისეთი მოსავლიანობა, როგორც ასე ვთქვათ სასურველია იმისთვის, რომ ადამიან ვთქვათ მეწარმე მიიღოს დიდი რაოდენობის მოგება. აი წელს როგორი ტენდენცია იყო, ჭარბობდა უფრო ჰიბრიდული თუ ადგილობრივი ჯიშები, იმიტომ რომ შეიძლება შემთხვევაში აქცენტს აკეთებენ და არჩევანს აკეთებენ ხოლმე ფერმერები ჰიბრიდულ ჯიშებზე, რომლებიც უფრო მეტ პროდუქციას იძლევა. აი თუ შეგვიძლია ვთქვათ წელს რა მდგომარეობა იყო ამ ხრივ? ჩვენ მაგისი ასე ვთქვათ სტატისტიკა არა გვაქვს, მაგრამ ძირითადი მასა მაინც ჰიბრიდულ ჯიშებზეა და მაღალმოსავლიან ჯიშებზეა რა. ადგილობრივი ენდემურ ჯიშებზე უფრო ის ვიწრო რამოდენიმე ასე ვთქვათ ფერმერია დაინტერესებული, ვისაც გასაღების ბაზარი აქვს უკვე მონახული, კავშირი აქვს გარკვეულ ფირმებთან, საწარმოებთან და ისინი ურთიერთობენ, ისინი კებატონ მუშაობენ, მაგრამ ძირითადი მასა მაინც მაღალმოსავლიან ჯიშებზე, ჰიბრიდულ ჯიშებზე და შემდეგ არიან ორიენტირებულები. ერთი მხრივ კარგიც არის, აი მაგალითად კარტოფილში ადრე თესლის ხარისხს არ აქცევდნენ იმდენად ყურადღებას, ხო? ბაზარში მიდიოდნენ, შეიძლება თეს მოიტანდნენ და მე არ მოდიოდა მოსავალი და აბრალებდნენ ხანიმას და ახლა უკვე ძალიან დიდი ოდენობით შემოდის ელიტური ჯიშები, თუმცა კარტოფილზე რო ვიყო. მაგას უკვე თავი მიეჭვი. ახლა ალბათ ნენელა იმასაც მიეჭვებიან, როგორ დაამუშავონ მიწა, ტექნოლოგია, მოყვანა, მოვლის შხამქემიკატები და ასე შემდეგ სასუქები როგორ შეიტანონ და უკვე მაგ ტენდენციისკენ მივდივართ. არის გარკვეული ბირთვი, ასე ვთქვათ, სერიოზული დიდი ფერმერები, უფრო დიდი ფერმერები ეს, უფრო აი საშუალო და დიდი ფერმერები, რომელიც აი ამ კუთხით კარგად ვითარდებიან. იგივე ცოდნით გამოცდილებით, კონსულტაციები და ასე შემდეგ. ყველა რეგიონს აქვს თავისი ასე თქვა საჭიროებები და ჭირდება ხშირ შემთხვევაში ინდივიდუალური მიდგომა, თქვა კახეთში ხშირად არის ხოლმე სეტყვები და ხშირად იყენებენ ამ სეტყვის გამფატავ მაშხალებს, არ ვიცი რამდენად სწორედ, მაგრამ მოკლედ ჩემი კითხვა შემდგომარეობის შემდეგში მაინტერესებს სამცხე-ჯავახეთში რას უნდა მიექცეს ყველაზე მეტად ყურადღება იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობა იყოს მოწოდების სიმაღლეზე და გარდა იმისა, რა თქვა ხშირად საუბრობთ სარწყავი წყლის პრობლემაზე, გარდა ამისა კიდევ რაზე შეგვიძლია აქცენტი გავაკეთოთ ჩვენც და ზოგადად მეურნეობით დაინტერესებულ პირებმა თუ უწყებებმა? პირველი, რაც თქვენ ახსენეთ, პირველი პრობლემაა გასარწყავიანება, სადღაც 60%-მდე ჩვენთან მიწები კიდევ არ არის გასარწყავიანებული. შაშან წლევანდელ წელს თუ გავითვალისწინებ და იმ გვალვებს, როგორი წელიც იყო, იქ ფაქტიურად რაც არ უნდა გააკეთოთ, თუ წყალი არ მიეცი, ისეთ მოსავალს ვერ მიიღებ, ნორმალურ მოსავალს. ეს აუცილებლად პირველი პრობლემა. დანარჩენების სხვადასხვა მეთოდები არსებობს, იყო რაღაც მცდელობები და უშუალოდ ერთი სოფელი, ერთი პროდუქტი, ესეთი რაღაცები არის. აი მაგალითად შეიძლება ვთქვათ ბეჟანურ სოფელი ახალქალაქში, აი ძირითადად სტაფილოზი არიან ორიენტირებული და თვითონ მომწოდ პროდუქციის მოხმარებლისთვისაც ადვილია იმათან ურთიერთობა და რაღაც ფოკუსირებულია მიზნობრივი ჯგუფები, მოქმედებენ იმ ხალხთან და ურთიერთობა აქვთ. ესეთი რამ შეიძლება სხვა რაიონებში, სხვა სოფლებში და უშუალოდ აი რა გარკვეულ ტერიტორიებზეც გაკეთდეს. ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი განვითარებისთვის და კიდევ ერთხელ ვამბობ, გაერთიანება, ძალიან პატარა ფერმერი ჩათვალეთ, რომ ნატურალურ მეურნეობაზე არიან, რასაც აწარმოებენ საკუთარი მოხმარებისთვის აქვს და იმაშიც არ ყოფნით, ხო? აი ზედმეტ პროდუქციას ვერ აწარმოებენ, რომ მერე განვითარდნენ, მერე რაღაც გაძლიერდნენ, კიდე რაღაცაზე იფიქრონ და გაერთიანება და ისეთი რაღაცა
საერთო პროდუქციის წარმოება ან რაღაც საერთო ბიზნესის სოფლის ან რამოდენიმე ფერმერის გაერთიანებით შესაძლებელია გარკვეულ მიღწევებზე ვისაუბროთ შემდგომში. მადლობა. ჩაწერის გარეშე გეტყვით ბატონო, უკვე რაღაც მონაცემები გაქვთ, არ ვიცი რა მონაცემები გაქვთ. შეიძლება რაიმე საინტერესო თუ არის ამაზე კიდე საკითხი. მე მეგონა ციფრები რამდენი დაითესა, როგორ დაითესა და. ხო, ზოგადად ციფრებიც საინტერესოა, მაგრამ სხვა თუ რამე არის კიდევ ჩაგეკითხებოდი. ციფრებია რა. კარგი, მაშინ ბოლო კითხოს და გესაოთ სულ ერთი წამი. აბა ესე რო იყოს? გასკერე გამოწეთ შეიძლება. ასე? მე ხმა დაბლა ხوار ლაპარაკობ. კი, ბოლო კითხვაზე გადავალ მაშინ და შეგვიძლია ბოლოსკენ წავიდეთ. თუ რაიმე დამატება გქონდა თქვა, შეგვიძლია იმაზეც გითხოთ, იმიტომ რომ დიდი თემა ვიცი და შეიძლება რამე საინტერესო კითხვა გამომრჩა და თავი გამანები საკმარისი არაც. კარგი, ერთი წამით. ანუ საათები დაჭირდება მაგაზე რომ ვისაუბროთ პრობლემებზე, იმებზე, იმებზე. ბატონო, მოკა ბოლო კითხვას დაგისვათ, მაშინ ზოგადი რეკომენდაციები რო გავცეთ ფერმერებისთვის. კლავ როგორ უნდა გაუმჯობესო მათი მეურნეობა, სავარაუდოდ წესაც მოგვიწევს და მომდენო წლებშიც იმედია უბრალოდ უფრო გაიზრდება რიცხვი ადამიანებისა, მაგრამ წესაც უნდა გაუსვათ ალბათ ხაზი აგროდაზღვევის მნიშვნელობას და მის საჭიროებას. აგროდაზღვევაზე არ ვილაპარაკე, მაგრამ წეგან ვახსენია ხალხალაქში წეს ხალხალაქის ზონაში დაახლოებით 3000 ჰექტარი დაზიანდა ნათესების სეტყვით. აქედან თუ არ ვცდები, სადღაც 600 ჰექტარი იყო დაზღვეული და ხალხმა ნორმალურად პრობლემების გარეშე დაიღეს ეს სადაზღვეო კომპენსაცია. ერთ-ერთი ასე ვთქვათ ესეთი თემა, რომელიც აი ფერმერს დაეხმარება განვითარებაში, იმიტომ რომ ყველგან იმ სარაკეტო სისტემებს და იმებს ვერ დავაყენებთ, ხო, სეტყვის გრუბელი გავფანტო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მიტომეთეს სახელმწიფო ეხმარება სადაზღვეო პრემიას, აი ფერმერის გადასახდელ სადაზღვეო პრემიაში 70% თითქმის სახელმწიფო იხდის. და ფერმერს უწევს ჩათვალე სიმბოლური თანხის გადახდა თითქმის რა, აი დაზღვევაში და ასევე აუცილებლად გასათვალისწინებელია და რამოდენიმე წლის ტენდენცია უკვე გვაჩვენებს, რომ დიდი ფერმერები, საშუალო ფერმერები უკვე სერიოზულად უყურებენ დაზღვევას. მეორე, ცოდნა და განათლება. ადრე მეც მეგონა, რომ აი არასამთავრობოები ვატარებდნენ დაუშვათ ტრენინგებს და იმას რათ უნდათ ფული მეც და არა თურმე ჯერ განათლება და ცოდნა უნდა მიიღოთ და დანარჩენზე მერე უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ ეს ძველი მეთოდები და ისინი აღარ მოქმედებს უკვე, თანამედროვე ტექნოლოგიებია, ძალიან ბევრი რაღაცა იცვლება და ეს აუცილებლად თან ადვილად მისაწვდომია ეს ინფორმაცია ინტერნეტში, ტელეგვერდებია, სამსახურებს აქვთ, ჩვენ სააგენტოს თუნდაც რო შევიდნენ იქ არის ბუკლეტებია და ყველანაირი მასალაა, ვინც მოინდომებს რომ გარკვეული განათლება და ცოდნა აიმაღლოს რომელიმე დარგში, რას თვითონ აინტერესებს აი ამ კუთხით. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა ერთ-ერთი ესეთი პრობლემა. მაგაშიც სახელმწიფო ცდილობს როგორღაც დაეხმაროს და უშუალოდ თანადაფინანსების პროექტები გვაქვს. აგროკრედიტი შეღავათიანი, ასე ვთქვათ, როდესაც სახელმწიფო პროცენტის დაფარვაში ეხმარება ფერმერს თუ აგროკრედიტს აიღებს. ეს ძირითადი მომენტებია ალბათ, რომ აქედან გამომდინარე ნელა განვითარდებით. მადლობა. ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლო და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ გადაცემა შესტუმართ ყავდა სოფლის განვითარების სააგენტოს, სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი მამუკა თამარაძე. მადლობა ბატონო მამუკა ამბროვისთვის და დაგემშვიდობებით, შევხვდებით მომავალ წელს 2023 წელს. წინასწარ კი ჩვენს მაყურებელს გილოცავთ დამდეგ შობა აღწერს ნახვამდის.